Чем ты с адамьянистис ромосац арасодеса შეუსწავლია косметология და ვარ თვით ნასწავლი. Косметологи ძალიან მნიშვნელოვანია სახისკანის დასუფთავება, მოვლა, დაბანა და არაფერს ისე არ ვაქცევ ყურადღებას, როგორც კანის დასუფთავება. Გამარჯობა, ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით. Მე მქვია შორენა და დღეს ვისაუბრებთ სახის დაბანა დასუფთავებაზე. სისტემატიურად შემომდის თქვენგან შეკითხვები. შორენა, ვიყენებ საუკეთესო სახის კრემს, ვიყენებ საუკეთესო სერუმს, ვიყენებ საუკეთესო მკვებავს და ასე შემდეგ. Მაგრამ ჩემი კანი არ რეაგირებს ისე და არა აქვს ისეთი ეფექტი, როგორიც უნდა ჰქონდეს. აქ შეიძლება მხოლოდ ერთი პასუხი გაეცეს ამ ყველა შეკითხვას, რადგან დასუფთავება, კანის სწორი დაბანა არის სწორედ ის ბაზა, ის საფუძველი, რის შემდეგაც უკვე კანი მზადაა, წავისვა ჩვენ დამატენიანებელი სერუმი თუ მკვებავი საცხი. აუცილებლად უნდა დავისუფთავოთ სახის კანი დღეში ორჯერ, დილით და საღამოს. ბევრი ჩვენგანი და მეც წლების წინ დილით სახის კანს სისტემატიურად არ ვისუფთავებთ. ჩემთვის საკმარისი იყო მხოლოდ ცივი წყლის შესმა სახეზე და ეს იყო ჩემი დილის რუტინა. ეს არ არის გამოსავალი, დილით სახეს ჭირდება ზუსტად ანალოგიური დასუფთავება, როგორც საღამოს. საღამოს კი უფრო გენერალური დასუფთავება, რადგან დღის მანძილზე კანს ედება ჭუჭყი, ბაქტერია და აუცილებლად მაკიაჟის მოშორების შემდეგ სახის კანის კარგი გასუფთავება არის ნომერ პირველი. წინააღმდეგ შემთხვევაში დაიცობა ფორები ბაქტერიებისგან, ჭუჭყისგან და შემდეგ უკვე არ უნდა გაგვიკვირდეს, თუ ჩვენ დილით ლოყაზე ან შუბლზე მუწუკით გავიღვიძეთ. ეს ეხება არამარტო ცხიმიანი და კომბინირებული კანის მატარებლებს, არამედ მშრალი კანის მატარებლებსაც. თუ არ დაისუფთავეთ სისტემატიურად დილასაღამოს სახის კანი, თქვენ კიდე უფრო გამოგიშრებათ თქვენი პრობლემური ადგილები, არ დაგაჯდებათ კარგად ტონალური საცხი, თქვენს მოვლის საშუალებებს, ანუ საცხებს და სერუმებს არ ექნება არანაირი ეფექტი და შეიძლება ამ ყველაფერმა უკუჩვენებაც კი მოგცეთ. პირადად ჩემთვის დილით სახის დასუფთავება არის ძალიან სასიამოვნო რიტუალი და ყოველთვის მაგ დილით იმის დრო, სანამ ყავას მივირთმევ, ვისაუზმებ და სამსახურში წავალ, ის რამდენიმე წამი თუ 1-2 წუთი, რომ ჩემი სახის კანი კარგად დავასუფთავო. რადგან მთელი ღამის განმავლობაში მაინც გამოიყოფა ცხიმი, მუშაობს კანქვეშა კუნთები და აუცილებლად დილით არ დაგეზაროთ სახის დასუფთავება და არამხოლოდ წყლის შესმა და შემდეგ ერთი ტონა დამატენიანებლის წასმა. და რა თქმა უნდა, შემდეგ არ გაგიკვირდეთ, რომ ესეთი ზედაპირული სახის დაბანის და მოვლის შემდეგ თქვენ ძალიან ცუდად გაზით ტონალური, ძალიან ცუდად გაზით სახეზე ბივი კრემი და გიცურდებათ მაკიაჟი. ავტომატურად ბევრ თქვენგანს გაუჩდება კითხვა: თუ როგორ ავარჩიო ჩემი კანისთვის შესაფერისი დასაბანი საშუალებები? რა სახის დასაბანი საშუალებები არსებობს და ასე შემდეგ. სწორედ ამ შეკითხვაზე მსურს მე დღეს პასუხის გაცემა, რომ ზუსტად იცოდეს ცხიმიანმა, კომბინირებულმა თუ მშრალი კანის მატარებლებმა, თუ როგორი დასაბანი საშუალებებია საჭირო. და რა თქმა უნდა, მე ჩემს ყოველდღიურ რუტინას შემოგთავაზებთ მეორე ნაწილში, თუ როგორ ვისუფთავებ მე სახეს დილით და საღამოს. სახის კანის დასუფთავება დილასაღამოს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ჩვენ უკვე ვიცით. არის თუ არა განსხვავება ზაფხულისა და ზამთრის პირის დასაბან საშუალებებს შორის? არის. განსხვავება დიდია. ზამთარში ჩვენ გვესაჭიროება აბსოლუტურად სხვა სახის კანის მოვლის საშუალებები, ვიდრე ზაფხულში. ზამთარში ჩვენი კანი უფრო შრება და ზაფხულისგან განსხვავებით მე ზამთარში ხშირად ვიყენებ რძეს, ეგრეთ წოდებულ მალაჩკოს. მაგრამ ზაფხულში მე ეს პროდუქტი აბსოლუტურად არ მჭირდება. მაგრამ არის ერთი პროდუქტი, რომელსაც მე ზამთარ-ზაფხულ ვიყენებ. ეს არის ზეითუნის ზეთი. ზეითუნის ზეთის და წყლის ნაზავით მე როგორც ზაფხულში ვისორებ მაკიაჟს სახესა და თვალებიდან, ასევე ზამთრის პერიოდში. ყველაზე საუკეთესო პროდუქტი დემაკიაჟისთვის, რაც კი მე აქამდე მქონია და გამომიცდია, ეს არის ზეითუნის ზეთი და წყალი. არის ყოველსათვის ხელმისაწვდომი, ბიუჯეტური და მიუხედავად იმისა, რომ არაჩვეულებრივად ასუფთავებს ნებისმიერ წყალგაუმტარ მაკიაჟს, არაჩვეულებრივად ასუფთავებს ფორებს და რაოდენ პარადოქსალურიც არ უნდა იყოს ჩემს ცხიმიან კანს,
ზეითუნის ზეთი და წყლის ნაზავი არაჩვეულებრივად უხდება, არ მიცობს ფორებს და იდეალურად მისუფთავებს სახის კანს. არის რა თქმა უნდა უკვე მზა ქარხნული ზეთოვანი საშუალებები დემაკიაჟისთვის და სახის მოვლისთვის. შიგადაშიგ მე მასაც ვიყენებ, მაგრამ ყოველთვის უბრუნდები ზეითუნის ზეთს და წყლის ნაზავს. Და კიდევ ერთ დამამატებდი. ცხიმიანი მკვებავი საცხი, რომელიც ჩემთვის აუცილებელია ზამთარში, რადგან როგორც გითხარით, ზამთარში ძალიან მიშრება სახის კანი. კვებავი მე ზაფხულში ამოღებული მაქვს. არ ჭირდება ჩემს კანს ცხიმი, ზედმეტი დატირთვა და გამახვილებული მაქვს ყურადღება დატენიანებაზე. კარგი დამატენიანებელი ტონიკებით, თერმალური წყალი და ასე შემდეგ. ზამთარში მე პირ სისტემატიურად ვიბან დასაბანი კრემით. ეს არ არის გელი, არის კანის დასასუფთავებელი კრემი, რომელიც კარგად მისუფთავებს სახის კანს, აგრეთვე მირბილებს და მიკვებავს და სახის კანი არის აი ამ დასაბანის საშუალების შემდეგ, კრემისებრი დასაბანის საშუალების შემდეგ ძალიან რბილი და ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ არ მჭირდება შემდეგ კვებავი. მაგრამ ამ კრემისებრ დასაბან საშუალებას მე ზაფხულში არ ვიყენებ. ეს არის ჩემთვის ძალიან მძიმე და ჩანაცვლებული მაქვს რბილი გელის დამატენიანებლით. ჩერჩეულია ჩემი ტიპის კანისთვის, არის ძალიან რბილი, არ შეიცავს სპირტს და ძალიან კარგად მისუფთავებს ზაფხულში სახის კანს. მოკლედ, როგორც გითხარით, ზამთარში ვიყენებ პირის დასაბან კრემებს და ეგრეთ წოდებულ მალაჩკოებს, ზაფხულში კი ვიყენებ რბილ დასასუფთავებელ გელს. და მეორე ალტერნატივა მაქვს აგრეთვე გელი, ეს არის ლოკოკინას გელი, მაგრამ ას ყოველდღე მე არ ვიყენებ, რადგან შეიცავს პატარა გრანულებს და სახეს მსუბუქად აპილინგებს. ძალიან ბევრი დასაბანი საშუალება შეიცავს წრილ-წრილ გრანულებს, აქვს აგრეთვე გარნიესაც, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ გირჩევთ თქვენ ყოველ დღე აი ამ გრანულებიანი პირის დასაბანი საშუალების გამოყენებას, რადგან როგორც ჩვენ ისაა ცნობილი, კანის პილინგი თუ სკრაბირება ყოველდღიურად არ შეიძლება. მე კი ამ გრანულებიან პირის დასაბან საშუალებას, არის ძალიან რბილი, ვიყენებ კვირაში ორჯერ და ყოველდღიურად ვიყენებ რბილ გელს. რა თქმა უნდა, როგორ შეიძლება დაფქვილი შის ფრანტელის გარეშე, რომელსაც მე ვამატებ აი ამ ჩემს დასაბან გელს და ნოტიო სახეზე ვიზელ მას და კარგად ვისუფთავებ სახის კანს. ეს შეიძლება იყოს დილით და ეს შეიძლება იყოს საღამოს. აი რამდენი სახის პირის დასაბანი საშუალება არსებობს. არის რძე, ეგრეთ წოდებული მალაჩკო, რომელიც უმჯობესია გამოიყენონ მშრალი კანის გოგოებმა. ცხიმიანი კანის გოგოებს კი ურჩევდით მალაჩკო გამოიყენონ უფრო ზამთარში, როდესაც სახის კანი გამომშრალია. ესე იგი მალაჩკო მშრალი კანის გოგოებისთვის. არის ქაფი. ქაფი არის ინდივიდუალური, ვის როგორ უყვარს. მე რო გითხრათ, რომ ქაფის გამოყენება მიყვარს, მოგატყუებთ, რადგან ქაფი რომ სურს, ისე სახეს არ მისუფთავებს. როგორც გითხარით, გემოვნების დამიხედვით შეიძლება გამოიყენოს როგორც მშრალმა, ასევე ცხიმიანი კანის გოგოებმა. არის აგრეთვე ესეთი კრემისებრი პირის დასაბანი გელი, რომელიც არის ძალიან რბილი, კარგად კვებავს კანს და როგორც გითხარით, მე ამ კრემისებრ მასას მხოლოდ ზამთარში ვიყენებ, რადგან ჩემი სახის კანისთვის არის მსუყე და უმჯობესია ზამთარში, როდესაც გამომშრალი და გაუხეშებული კანი მაქვს, ეს კრემისებრი დასაბანი საშუალება მაშინ გამოვიყენო. ხოლო მშრალი კანის გოგოებმა გაამახვილეთ ყურადღება, როგორც მალაჩკოა იდეალური თქვენი კანისთვის, ასევე ეს კრემისებრი ესეთი მსუყე პირის დასაბანი გელიც. გადავდივართ მეწვეთება. გადავდივარ შემდეგზე. ეს არის გრანულებიანი ოდნავ პილინგის ეფექტით პირის დასაბანი საშუალება, რომლის გამოყენება ყოველდღე არ შეიძლება. მართალია რბილია, მაგრამ მაინც არ გირჩევთ. უმჯობესია თუ ასეთ რბილ გრანულებიან პირის დასაბან საშუალებას გამოვიყენებთ ყოველ მეორე, ყოველ მესამე დღეს. არის დიდი არჩევანი ბაზარზე. არის როგორც ლოკოკინის პირის დასაბანი ქაფი სკრაბის ეფექტით და აგრეთვე უამრავი არჩევანი. მე ძალიან მიყვარს, მაგრამ სისტემატურად არ ვიყენებ. შემდეგი პირის დასაბანი საშუალება, ეს არის ჩემი საყვარელი პროდუქტი, რბილი სპირტის გარეშე გელი, დასაბანი გელი, რომელსაც ვანიჭებ მე ზაფხულში დიდ უპირატესობას და ვიყენებ მას
ყოველ დღე, როგორც დილით, ასევე საღამოს. Ბოლო პროდუქტი არის ზეთი, რომელიც განკუთვნილია როგორც დემაკიაჟისთვის, ასევე სახის გასასუფთავებლად. Მაგრამ მე ამ პროდუქტის გამოყენების შემდეგ, ანუ ზეთის გამოყენების შემდეგ, არის აგრეთვე მზა პროდუქტი და როგორც გითხარით, შეგიძლიათ ზეითუნი ზეთი და წყლის ნაზავით გაისუფთავოთ სახე. ზამთარში აუცილებლად ცხიმიანმა და კომბინირებული კანის მატარებლებმა ზეთოვანი საშუალების გამოყენების შემდეგ პირი უნდა დაიბანოთ, რომ ცხიმის ნარჩენები არ დაგრჩეთ სახეზე. მშრალი კანის გოგოებმა კი შეგიძლიათ აი ამ ზეთოვანი პირის გასასუფთავებელი საშუალების შემდეგ პირი არ დაიბანოთ, ტონიკით გაისუფთავეთ სახე და დაიწაისვით თქვენთვის სასურველი საცხი. Პირის დასაბან ქაფებზე, მალაჩკოებზე და ზეთებზე მოვრჩი საუბარს, ასე თუ ისე ამოვწურე იმის ხმა, რაც მსურდა და დასაბან საშუალებებს რაც შეეხება, ერთს დავამატებდი. ეს არის ჩემი საყვარელი საპონი, რომელსაც თქვენ ჩემგან ყველანი კარგად იცნობთ, კუპრის საპონი, ანუ ძექწიარნაა მელა, რომელიც ჩემთვის შეუცვლელია, არის ჩემი მარჯვენა ხელი და ვიყენებ სისტემატიურად. ყოველ დღე არა, მაგრამ კვირაში 3ჯერ ეს საპონი არის ჩემი კანისთვის იდეალური, განსაკუთრებით კი ზაფხულში. ამცირებს ცხიმის გამოყოფას და არაჩვეულებრივად მისუფთავებს ფორებს და წრილ გამონაყარსაც კარგად ალაგებს. Моглет ам сапонის შესახებ ბევრს არ ვისაუბრებ, უამრავი ინფორმაცია მიდევს, აუცილებლად გადახედეთ და როგორც გითხარით, ეს საპონიც შედის ჩემს ყოველდღიურ თუ არა სისტემატიურ სახის კანის დაბანის რუტინაში. Და ბოლოს გადავდივართ, რა თქმა უნდა, ტონიკებზე და მცენარეულ წყლებზე. ტონიკების შესახებაც ბევრი მისაუბრი, ერთად გავიკეთებია ჩვენ უამრავი სახის ტონიკი, ბოლოს გავაკეთე მე ჰიალურონის, ჟავის და ასპირინის ტონიკი, ასპირინი დამინთავრდა. აი არ მეგონა აი ამ ასპირინის ტონიკს ესეთი შედეგი თუ ექნებოდა. ძალიან კმაყოფილი ვარ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ გამოიყენო ჰიალურონის და ასპირინის ტონიკები, ანუ ჟავის ტონიკები დღის პირველ ნახევარში. ეცადეთ ჩართოთის მხოლოდ საღამოს მოვლის რიტუალში და მოარიდეთ აუცილებლად მზეს თავი. თუ არ გინდათ რომ ლაქები გაგიჩნდეთ, ლაქებზე გამახსენდა დღეს მომწერა ერთ-ერთმა ჩემმა გამომწერმა, რომ დეტიარნაა მილას კუპრის საპონის და ვაშლის ტონიკის საშუალებით მას ფაქტიურად გაუქრა ლაქები. ანუ თქვენ არ გეგონოთ, რომ ერთი ორი მოხმარების შემდეგ თქვენ ყველა პრობლემა აგილაგდებათ სახეზე. ესე არა. ყველაფერს უნდა მით უმეტეს ნატურალურ პროდუქტებს ცოტაოდენი დრო აცადეთ პროდუქტს მუშაობა და რამდენიმე ხანში შედეგი არ დააყოვნებს. თუ ქარხნული საცხები, ტონიკები და ასე შემდეგ მომენტალურ შედეგს იძლევიან სახში დამზადებულ პროდუქტებს, ცოტა დრო სჭირდება, ამიტომ თავარია მოიმარაგეთ ნებისყოფა. მე ძალიან მიყვარს ჩემი ცხიმიანი კანისთვის ვაშლის ზმრის ტონიკი. შრალკას ეს არ უხდება, აშრობს და შეიძლება წრილ-წრილადაც კი გამოგაყაროთ, მაგრამ არავითარ შემთხვევაში სულ ვიმეორებ და რატომღაც ბევრი არ ითვალისწინებს იმ ფაქტს, რომ ნებისმიერი სახში დამზადებული ტონიკის საცხისა თუ ნიღბის სახეზე დადებამდე აუცილებლად ჩაიტარეთ ტესტი მგრძნობელობაზე, რომ ადგილი არ ქონდეს ალერგიას. Моглет მე როგორც გითხარით, ძალიან მომიხდა ასპირინის ტონიკი, ძალიან მიყვარს და დღემდე ვაგრძელებ ვაშლის ზმრის ტონიკის გამოყენებას, საღამოობით ვიყენებ აგრეთვე ჰიალურონის ტონიკს და ეს არის ლავანდას და კალენდულას დისტილირებული ნაყენი, რომელსაც რა თქმა უნდა შეგადაშეკ ვიყენებ ზაფხულში. ეს ტონიკები ყველაფერი მოთავსებული მაქვს მაცივარში, რადგან ამ სიცხეში დამეთანხმებით ცივი ტონიკების, ლოსიონების თუ მცენარეული დისტილირებული წყლის სახეზე გამოყენება არის ძალიან სასიამოვნო და ასევე სასარგებლო. მაქვს რა თქმა უნდა ძალიან კარგი ქარხნული ტონერი, სახის კანის ტონერი, რომელიც შედგება მანუკასა და თაფლის ექსტრაქტისგან. არაჩვეულებრივია, ძალიან მომწონს, მაგრამ მაინც როგორც გითხარით, ყოველთვის უბრუნდები მე ჩვენს მიერ დამზადებულ ტონიკებს, რადგან ვატყობ, რომ ჩემს კანს ისინი უფრო უხდება. ძალიან უცხო სახელია, მაგრამ იმდენად გახმაურებულია ინტერნეტ სივრცეში, YouTube-სა თუ Instagram-ზე არაფერ შეიძლება და არ გამომეყენებია და არ დამეტეს და ცუდი არ არის. როგორც გითხარით, ვაგრძელებ გამოყენებას, მაგრამ ჩემი ჰიალურონი, ვაშლის ზმარი, მცენარეული დისტილირებული წყალი, ასპირინის თუ ოხრახუშის ტონიკი მე ყველაფერს მირჩევნია. ფაქტიურად ანალოგიურს ვაკეთებ საღამოსაც, თუ არ ჩავთლით შემდეგ უკვე სახის მასაჟს.
სახის კანის დასუფთავების მოვლის და კვების შემდეგ აუცილებლად მაქს გამოყოფილი 5-7 წუთი სახის მასაჟისთვის. იქნება ეს იაპონური მასაჟი, იქნება ეს თვალების მასაჟი, იქნება ეს ვაკუუმის, იქნება ეს დერმაროლერი. მოკლედ უამრავი ვიდეო აქვს ჩემს არხზე. ძალიან მიყვარს მასაჟორები, ძალიან მიყვარს სახის მასაჟი და სისტემატურად ვცდილობ, თუ არა ვარ ძალიან დაღლილი, გამომნახო 5-7 წუთი და სახის მოვლის რუტინის შემდეგ გავიკეთო სახის მასაჟები. ესათვის სულ ეს იყო ჩემო ძვირფასებო. ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი თემაა და ყველამ უნდა გავითვალისწინოთ, ესე იგი ვიბანთ პირს დიალ საღამოს, ვარჩევთ პირის დასაბან საშუალებას ჩვენი კანის ტიპის მიხედვით. მშრალი კანის გოგოები ანიჭებენ უპირატესობას მალაჩკოს, ქაფს, ზეთოვანს და კრემისებრ პირის დასაბან საშუალებებს და გამორიცხონ გელი, გელისებრი პირის დასაბანი საშუალება უფრო ცხიმიან კანს მოუხდება. ვიკეთებთ კანის კრაბირებას კვირაში ერთხელ, ტონიკებიც არ უნდა დაგვავიწყდეთ არავითარ შემთხვევაში და ჩვენი კანის ტიპის შესაფერის დამატენიენებელს და მკვებავ საწყს. როგორც გითხარით, მკვებავს მე ზაფხულში არ ვიყენებ, ჩემთვის არის მსუყე, ძალიან მძიმე და გადართული ვარ დატენიანება და კიდევ ერთხელ დატენიანებაზე. ორიოდე სიტყვა, რატომ იჭირას ხელში ეს ბოთლი, ეს არის მიცელიარული წყალი. აქ უკვე 100-ის სხვადასხვაობა იყოფა, ბევრს უყვარ, სისტემატიურად იყენებენ მას დემაკიაჟისთვის. ბევრი ამბობს, რომ მიცელიარულ წყალს არ ჭირდება ჩამობანა, ბევრი ამბობს, რომ ჭირდება. მოკლედ მე არა ვარ მიცელიარული წყლების ფანი, არ მიყვარს, მაგრამ იმდენად მომწონს ეს პროდუქტი. არის ფარმაჰიალურონის მიცელიარული წყალი, რომელსაც შიგადაშიგ ვხმარობ დემაკიაჟისთვის, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ ვიჩერებ მას სახეზე, მიუხედავად იმისა აწერია, რომ არ ჭირდება ჩამობანა. არ შემიძლია თუ რამე პროდუქტი სახეზე მრჩება, აუცილებლად უნდა ჩამოვიბანო. მოკლედ ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, გიყვართ თუ არა მიცელიარული წყალი, იტოვებთ მას სახეზე, არ იტოვებთ მას სახეზე და ასე შემდეგ. მოკლედ მიცელიარული წყალი და მე პირადად ვერ მეგობრო, მე დემაკიაჟისთვის ძალიან მიყვარს ზეითუნის ზეთი. ეხლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. თუ მოგეწონათ, არ დაგავიწყდეთ ლაიქები და გამოიწერეთ ჩემი არხი, რომ გამოგრჩეთ მომდევნო ვიდეო. კარგად მეყოლეთ, მომავალ შეხვედრამდე. დილამშვიდობის, ეხლა კი დროა შეუდგეთ ჩვენი დილის რუტინას და გამოფხიზლდეთ, დავიბანოთ სახის კანი. პირველ რიგში ვიბანთ ცივი წყლით, რაც მეხმარება ცოტა გამოფხიზლებაში. შემდეგ ბრძოლის ველზე მოემართება ჩემი საყვარელი პირის დასაბანი გელი, ვიმუშავებ სახის კანს, ვიმასირებ მას და ამაში მეხმარება ჩვენი პატარა პირსახოცები, რომელიც ჩვენ ერთად შევგერეთ, რისი საშუალებითაც არ ჩვეულებრივად ზუფთავდება სახე, ყელი და დეკოლტე. კიდევ მეორეჯერ გადავლი პირსახოცით სახის კანს და ბოლოს შევისხურებ ცივ წყალს და კარგად ჩამოვიბან გელს სახიდან. რა თქმა უნდა, შევიმშრალებ ერთჯერადი პირსახოცით, რომელსაც მე ხვალ უკვე აღარ გამოვიყენებ და შემდეგ მოდის ბრძოლის ველზე აუცილებლად კუპრის საპონი, რომელსაც მე კვირაში 3-ჯერ ვიყენებ და ვიჩერებ სახის კანზე 2 წუთი, სანამ მე კბილებს გავიხეხავ. კუპრის საპონის საშუალებით ჩემი სახის კანი არაჩვეულებრივად ისუფთავდება ცხიმისგან და თუ რამე ანდებითი პროცესი ან წვრილი გამონაყარი შემენიშნება სახეზე უპრობლემოდ ალაგებს. შემაშრა კუპრის საპონი სახეზე და ეხლა კი დროა ცივი წყლით კარგად ჩამოვიბანოთ ის. ჩემი სახის კანი უკვე კარგი დასუფთავებულია, ეხლა კი დროა გადავიდეთ ტონიზირებაზე. გავისუფთავოთ სახე ტონიკით, შეგიძლიათ აიღოთ როგორც თქვენი საყვარელი ქარხნული ტონიკი. მე კი გამოვიყენებ დისტილირებულ მცენარეულ წყალს ლავანდასა და კალენდულას ნაზავით, რომელიც თავად დავამზადე. დავამატე გლიცერინი და არაჩვეულებრივად მიიტენიანებს სახის კანს. ტონიკით სახის დასუფთავება დატენიანების შემდეგ გადავდივარ კვლავ დატენიანებაზე და ეხლა გამოვიყენებ ჩემ საყვარელ სერუმს, რომელიც დავამზადე შიას მარცვლებისგან და გავორიე მას ნიჟარის ქაფი. ეს არის არაჩვეულებრივი მათეთრებელი, დამატენიანებელი და სამკურნალო სერუმი ნებისმიერი სახის კანისათვის. ძალიან მიყვარს ეს სერუმი, ვინაწილებ მას როგორც ხედავთ პირდაპირ სახეზე პიპეტკის საშუალებით და მასაჟისებრი მოძრაობით ვინაწილებ სახეზე. სერუმის სახეზე განაწილების შემდეგ დროა წავისოთ ჩვენი კანისთვის განკუთვნილი დამატენიანებელი საცხი. ეს არის მარგალიტის ფხვნილი, რომელსაც ძალიან ცოტა რაოდენობით ვაზავებ დამატენიანებელ საცხში და ვინაწილებ როგორც სახეზე, ასევე
ელზეც. Სახეს აქვს ძალიან ლამაზი ეფექტი და თითქოს შიგნიდან ანათებს. ჩემი სახის კანი, როგორც ხედავთ, არის იდეალურად მოვლილი, გასუფთავებული. არ უნდა გამოგჩეს, რა თქმა უნდა, თვალის საცხი. მე დღეს გამოვიყენებ დოლივას თვალის საცხს, რომელიც ბოლო პერიოდია ვიყენებ და ძალიან მომწონს. და ნარჩენს ვინაწილებ ტუჩის არეში. ბოლოს კიდევ ერთხელ ვიპკურებ ვარდის ტონიკს და ჩემი კანი არის არაჩვეულებრივად დატენიანებული. გრძელი დაძაბული სამუშაო დღის შემდეგ დროა მოვიშოროთ მაკიაჟი და მივხედოთ სახის კანს. რა თქმა უნდა, მაკიაჟი ვიშორებ ზეითუნის ზეთისა და წყლის ნაზავით, ვიმუშავებ კარგად სახის კანს. არაჩვეულებრივად ასუფთავებს როგორც მაკიაჟს, ასევე კარგად ასუფთავებს ალსა და დეკოლტეს. დღეს მისვია თვალზე წყალგაუმდარი ტუში და ესეც არ არის პრობლემა. ზეითუნის ზეთი და წყალი მას არაჩვეულებრივად უმკლავდება. ზეთოვანი დემაკიაჟის შემდეგ აუცილებლად ვიშორებ ზეთის ნარჩენებს და ვისუფთავებ გენერალურად სახის კანს. რა თქმა უნდა, ჩვენთვის განკუთვნილი პირის დასაბანი გელის საშუალებით და დღეს დავამატებ გელში შვრის ფქვილს, რომელიც კარგად ათეთრებს, ასუფთავებს სახის კანს და სისტემატურად ამ პროდუქტის გამოყენების შემდეგ ფერმჭამელები და შავი წერტილები ცხვირზე თუ ნიკაპზე ლაგდება. მე მას შემდეგ, რაც ამ მეთოდს ვიყენებ სახეზე, არასოდეს არ გამჩენია შავი წერტილები. ბოლოს, რა თქმა უნდა, ისევ სველი პატარა პირსახოცის საშუალებით ვიმასირებ და ვისუფთავებ სახის კანს და ვიშორებ ნარჩენებს. როგორც სახეზე, ასევე ყელზე. არასოდეს არ დაგავიწყდეთ ყელის და დეკოლტის მოვლაც. შემდეგ, რა თქმა უნდა, ცივი წყალით ვიბან სახეს. არ ვიტოვებ სახეზე არაფერს და ბოლოს, რა თქმა უნდა, ტონიკი. დღეს გამოვიყენებ ვაშლის ძმრის ტონიკს. კარგად ავატენიანებს სახის კანს. რა თქმა უნდა, აუცილებლად საცხი, როგორც გითხარით, მე საღამოსაც ვიყენებ დამატენიანებელს. მშრალი კანის გოგოებმა კი აუცილებლად უნდა წაისვათ მკვებავი. ჩემ სახეს კი მკვებავი ზაფხულში, როგორც გითხარით, არ სჭირდება. მასაჟისებრი მოძრაობით ცენტრიდან პერიფერიისკენ გადავინაწილებ საცხს და ამ სუბუქი თითების მასაჟით შევიზელ საცხს კანში. არ დაგავიწყდეთ დეკოლტეზე ცხიმიანი საცხის წასმა, რომ თავი მოარიდოთ ამ ზონაში ნაოჭებს და დაწოლის წინ დეკოლტეზე აუცილებლად შეიძლება ცხიმიანი საცხი. და რა თქმა უნდა, ანალოგიურად, როგორც დილით ვულით თვალის ირგვლივ განს, ისევე უნდა მას საღამოს მოვლა, მასირება და კვება. ნარჩენებს, როგორც ხედავთ, ყოველთვის პირის არეში ტუჩებთან ვინაწილებ. ერთ ერთხელ გადავლი თითების საშუალებით სახეს და ბოლოს კი მასაჟის დროა. სულ რამდენიმე წუთი. დღეს გამოვიყენებ ვაკუუმის ქილებს, რომელიც ძალიან მიყვარს, რომელიც კარგად ამკრვებს კანს და ეხმარება ნაოჭების გაფერმკრთალებაში. ქილების მასაჟის შემდეგ კანი არის გაწითლებული, გახურებული და ძალიან სასიამოვნოა მის შემდეგ ნეფრიტის მასაჟორის გამოყენება, რომელიც კარგად აგრილებს კანს, აცხრობს სიწითლეს და მე პირადად ძალიან მიყვარს ამ ორი მასაჟორის ერთად გამოყენება. და ბოლოს კი, რა თქმა უნდა, კვლავ ტონიკი და დღეს გამოვიყენებ ჰიალურონის მჟავის ტონიკს და დავიტენიანებ სახის კანს. დამჭირდა სულ რამდენიმე წუთი და ჩემი კანი არის იდეალურად გასუფთავებული, მოვლილი და მეუბნება ის მადლობას. ეხლა კი გემშვიდობებით, ღამემშვიდობის.